ვფიქრობ, დროა ნელ-ნელა წინა სახალხო რეცეპტები გაგიზიაროთ. ხო და მოდით. ჩვენ შოკოლადი მოვამზადოთ. ზუსტად ისეთი ცნობილ საკონდიტროში რომ ამზადებენ. დავიწყოთ. მას შემდეგ, რაც ჩემმა შვილებმა 2 წლის წინ საშობაო ბაზრობაზე სქელი და უგემრიელესი შოკოლადი გასინჯეს, მას შემდეგ მთხოვენ მომზადებას. ზედა მაღალპროცენტიანი ნაღები შევათბოთ. დავჭრეთ შავი შოკოლადი დიდი რაოდენობით ძისა და ნაღების მასას დავუმატოთ 1 კოვზი შაქარი, ვანილი, დარიჩინი და კაკაო. კარგად გავხსნათ ერთმანეთში და დავუმატოთ ბოლოს შავი შოკოლადი. ვურიოთ დიდხანს, სანამ მასა არ შესქელდება. როცა მასა შესქელებას დაიწყებს, 1 სუფრის კოვზს სიმინდის სახამებელს გავაზავებთ რძეში და დავუმატებთ ცხელ შოკოლადის მასას. ვურევთ განუწყვეტლივ ცეცხლზევე. შოკოლადიანი მასა მალევე დაიწყებს შესქელებას, შეგვიძლია გადმოვდგათ ცეცხლიდან და დავასერვიროთ მარშმელოუსთან ერთად. თუმცა მე პირადად მარშმელოუ არ მიყვარს და ჭიქაში ცოტა მეტი დარიჩინი ჩავიყარე. არის უგემრიელესი, სიტყვებით უბრალოდ ვერ გამოვხატავ. და თუ ნამდვილ ბელგიურ შოკოლადს გამოიყენებთ, დამიჯერეთ 100 ჯერ უფრო გემრიელი იქნება. შეინახეთ ეს რეცეპტი, გამოგადგებათ.